რუბრიკაში ლევანი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის და ბრიტანეთის საბჭოს ერთობლივ პროექტზე მოგიყვებათ, რომელიც ახალგაზრდა მეწარმეების მხარდასაჭერად შეიქმნა. სწორედ ლევანი გვერდება სტუმრებთან ერთად. ლევანი, ლომთიტობისა და მიესალმებით შესტუმრებს. ერთიანი პროექტის ფარგლებში საქართველოში ჰენლისა და BTU-ს ერთობლივი ცენტრი გაიხსნება ანტრეპრენერებისთვის, რომლის მიზანიც სტარტაპერების მცირე და საშუალო მეწარმეების მხარდაჭერა იქნება იდეის გენერირებიდან კომერციალიზაციამდე. კიდევ რა პროექტები გეგმება კრეატივ სპარკთან ერთად და როგორ შეგეძლებათ მასში მონაწილეობის მიღება და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენოქიძე და ბრიტანეთის საბჭოს წარმომადგენელი მაია დარჩია გვეთყვიან ამ ყველაფერს, რომლებიც გვერდებიან საქმიან დილის ეთერში. დილო, მშვიდობის, მადლობა რომ გვეწიოთ კიდევ ერთხელ. როგორც ვიცი, ჰენლის უნივერსიტეტთან ერთად პირველად ხდება, რომ ის პარტნიორთან ერთად აკეთებს მსგავს პროექტს. რას ნიშნავს ეს საქართველოსთვის და რა მასშტაბის ცენტრი იქნება ახლა დაფუძნებული ცენტრი? მოგესალმებით. ჰენლის ბიზნესის სკოლისთვის ნამდვილად ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც მათი ძალიან მაღალრეიტინგული მეწარმეობის ცენტრი ბრიტანეთის საზღვრებს გასცდა და პარტნიორთან ერთად დააფუძნა მეორე ცენტრი, რომელიც სილიკონველი თბილისში არის განთავსებული და რომელიც უკვე ორი დღეა ფუნქციონირებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არამხოლოდ ჩვენი სტუდენტებისთვის, ვინაიდან ჩვენ დაარსების მომენტშივე ვთქვით, რომ სამეწარმეო ეკოსისტემის ფორმირებაზე როცა ვსაუბრობთ, ამის მონაწილე და ბენეფიციარი გვინდა იყოს ყველა მეწარმე, რომელსაც რაიმე ტიპის მხარდაჭერა ჭირდება და რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს. შესაბამისად, ჩვენი კარი ღია არის ნებისმიერი მსურველისთვის, ნებისმიერი სერვისში, რომელსაც ჰენლის მეწარმეობის ცენტრი BTU-ში სთავაზობს. აი, კონკრეტულად რაში გამოიხატება სტარტაპერების ხმარება, რომ ჩავშალოთ? მეწარმეობის ცენტრს აქვს რამდენიმე მიმართულება. ეს არის ბიზნეს აქსელერატორი, ბიზნეს ინკუბატორი, ეს არის მეწარმეობის განვითარებისთვის საჭირო კვლევები, რომელსაც დღეს ორ საათზე ვაანონსებთ პირველ კვლევას. ეს არის წვდომა ფინანსებთან, როგორი არის ეკოსისტემები მსოფლიოში და რა ტიპის ფინანსებთან შეუძლია წვდომა ქონდეს მეწარმეს მსოფლიოში და საქართველოს მაგალითის ანალიზი გვაინტერესებს და შემდეგ შესაბამისი რეკომენდაციების გაცემა სხვადასხვა სახელმწიფო თუ კერძო სტრუქტურების მიმართ და ამ კვლევის შედეგებს ძალიან მასშტაბურ სამეწარმეო ფორუმზე ვაპირებთ, რომ განვახორციელოთ, რომელსაც აი ხო თქვენი ეთერი დავაანონსებ, რომ ქსურს გაკეთდეს არაუგვიანეს მარტისა. ეს არის პირველი საერთაშორისო ფორუმი მეწარმეობაში, რომელსაც ბრიტანეთის მხარესთან ერთად ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ. ასევე არის ლიტერატურა, ქართულენოვანი ლიტერატურა მეწარმეობის მიმართულებით არ არსებობს და როდესაც ჩვენ, მე შემიძლია ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სახელით ვისაუბრო, რომ ვინედან ჩვენი განაცხადი და ჩვენი უმთავრესი მისია არის ინოვაციების, ტექნოლოგიების და მეწარმეობის მხარდაჭერა და ამ ეკოსისტემის ფორმირება სილიკონველი თბილისში. შესაბამისი განახლებული არის უახლესი ლიტერატურის გარეშე. ამის არა, ქართულ ენაზე არ არსებობს და ესეც ცენტრის ერთ-ერთი ფუნქცია იქნება, რომ მუდმივად ეს ახალი ლიტერატურა ქართულ ენაზე. რა დაინტერესება ჰქონდა ბრიტანეთის ბიზნეს საბჭოს, ამაზე ვისაუბროთ და ზოგადად კრეატივ სპარკს ამ ცენტრში რისი ხელშეწყობა აქვს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. როდესაც ბრიტანეთის საბჭოში გაჩნდა ეს იდეა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში განიხილებოდა ადგილობრივი შესაძლებლობები და ადგილობრივი პოტენციალი საერთაშორისო თანამშრომლობისთვის. თქვენს კითხვას რო პასუხი გავწერ, ბრიტანეთის საბჭოსა და საერთოდ ბრიტანული მხარის ინტერესი არის ღიაობა, გახსნილობა და საერთაშორისო კონტაქტები პოტენციურ ბაზართან. და ამ თვალსაზრისით ეს ცენტრი შეგვიწყობს რა თქმა უნდა, ზუსტად მიზანი ზუსტად ამ პროგრამის ის იყო, ჩადებული იყო თავიდანვე, რომ უმაღლეს სასწავლებლებში, სადაც სწორედ ახალგაზრდა თაობასთან მუშაობა მიმდინარეობდა, მათ პროფესიულ ცოდნას აძლევენ და აკადემიურ ცოდნას. უნივერსიტეტების დამთავრების შემდეგ ეს ადამიანები ხშირად იყვნენ დარჩენილები ეს პირისპირ ცხოვრებასთან, რაღაც ცხოვრებისეული უნარების გარეშე, და ბრიტანეთის საბჭოს და ბრიტანული მხარის ინტერესი იყო, რომ ორმხრივი თანამშრომლობების საფუძველზე ახალგაზრდა თაობისთვის, რომელმაც მომავალში უკვე იმ გამოწვევებს უნდა უპასუხოს, რაც საერთოდ გლობალურად დგას კაცობრიობის წინაშე, ჰქონდეთ ეს
იარაღი, უნარები, რომლითაც ისინი შეძლებენ გაუძღვენ საკუთარი კარიერის განვითარებას და ამ თვალსაზრისით საქართველოში ძალიან კარგი გამიმდინარეობს ეს პროგრამა, სამაგალითოა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის თანამშრომლობა ამ პროგრამაში ბრიტანულ მხარესთან და ზოგადად აი ეს საერთაშორისო თანამშრომლობები, ორმხრივი იდეების გაცვლები არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რეალურად ესე არ არის, რომ ეს ბრიტანელები მოდიან და ჭკუას გვასწავლიან და მე მგონი ნინო ამაში დაგხვარვა. ისინი თვითონ ყოველთვის ამბობენ, რომ ძალიან ბევრი გამოცდილების მიღების სურვილი აქვს და ცოდნის მიღების სურვილი. კონკრეტულად რაში გამოიხატება ეს მხარდაჭერა? ექნება ეს ფინანსური დახმარება, ტრენინგები, თუნდაც გაცვლითი პროგრამები? რაში, ასე ვთქვათ, მონეტიზაცია როგორ მოხდება? ძირითადად ეს ხდება, რა თქმა უნდა, ფინანსური მხარდაჭერით. ბრიტანეთის საბჭო ორი წლის განმავლობაში ფინანსურად აფინანსებს სრულად ამ აქტივობებს, თანამშრომლებს აქ მიმდინარე ყველა ამ პროგრამაში მიმდინარე ყველა ღონისძიებას და ამავე დროს ჩვენ აი აქტიურად თანამშრომლობთ ყველა მონაწილე უნივერსიტეტთან საქართველოში, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ პროგრამის მდგრადობას, რათა მაშინ როდესაც უკვე ბრიტანული მხარე აღარ დააფინანსებს პროგრამას, მათ შეძლონ მუშაობის გაგრძელება იმავე პარტნიორებთან და სხვა ახალ პარტნიორებთან, იმისათვის რომ ეს მხარდაჭერა, ახალგაზრდა თაობა იქნება ეს თუ ზოგადად მეწარმეები გაგრძელდეს უნივერსიტეტებში. აუცილებლად მინდა რომ მეორე პროგრამაზეც მოასწროთ შეჯამის კერძო წავიდეთ, აი ვესტმინსტერის უნივერსიტეტთანაც აპირებთ, როგორც ვიცი რეგიონებში ძალიან ისეთი სერიოზული პროექტების განხორციელებას, ამაზეც მოგვიღავით ორიოდე სიტყვით. ესეთ რეგიონებში არის კიდევ ერთი ძალიან დიდი გამოწვევა, რაც იწყება ციფრული წიგნიერებით, ასე ვთქვათ, როდესაც რეგიონში მცხოვრება ახალგაზრდებს გაცილებით ნაკლები აქვთ ციფრულ ტექნოლოგიებთან ურთიერთობის უნარჩვევები, რაც ეს არის დედაქალაქში, ვიდრე ეს არის დედაქალაქში. შესაბამისად, საქართველოს ეროვნულ მუზეუმთან პარტნიორობით ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ავირჩიოთ, დავიწყოთ საქართველოს ტურისტული დესტინაციებით იმ რეგიონებით, რომელსაც მეტი პოტენციალი აქვს ტურისტულად და გადავამზადოთ ამ რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდები ციფრულ ტექნოლოგიებში, ინოვაციებში და შემდეგ განვახორციელოთ ძალიან საინტერესო ინოვაციური პროექტები, რომელშიც უშუალოდ ეს გადამზადებული ბენეფიციარები ჩაერთვებიან და ეს პროდუქტები, ეს კრეატიული იდეები განხორციელდება მუზეუმთან პარტნიორობის ფარგლებში. ეს პროექტიც პრინციპში დღეიდან უკვე დაწყებული არის. აი ვანის მუზეუმი და ეს გეგმა იყო ძალიან საინტერესო. ვანის მუზეუმთან დაკავშირებით ერთ დიდ პრეზენტაციას გავმართავთ და დეტალებს იქ გავაჟღერებ, თუმცა ახლა რა შემეძლია თქვა, არის სამი ძირითადი ლოკაცია, საიდანაც ვიწყებთ. ეს არის ვანი და მისი არქეოლოგიური აღმოჩენები, რომელიც არამხოლოდ საქართველოს, მსოფლიოსთვის უმნიშვნელოვანესი არის. ეს არის ბულნისი დმანისის ტერიტორია, სადაც პირველი ევროპელები ბჭყალებში უკვე გავაციფრულეთ და ძალიან საინტერესო ვირტუალური ტური შეუძლიათ ისარგებლონ დმანისის არქეოლოგიური მუზეუმის დამთვალიერებლებს და ასევე სიღნაღი არის ძალიან საინტერესო ლოკაცია ჩვენთვის. თუმცა ეს არის მხოლოდ სამი მიმართულება, რითიც ვიწყებთ, მაგრამ პროექტი ვინაიდან ხორციელდება ერთი წლის განმავლობაში, ვფიქრობთ, რომ ვეცდებით, რომ საქართველოს ყველა რეგიონი მოვიცვათ, ვინაიდან თუნდაც ტურისტული პოტენციალის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, არ არსებობს საქართველოს რეგიონი, რომელსაც ეს პოტენციალი არ გააჩნია. ამიტომ გვინდა, რომ ეს გადამზადება ინოვაციებში და ტექნოლოგიებში მოხდეს მაქსიმალურად იმ რეგიონებში ჩვენი სტუდენტების ჩართულობით და რა თქმა უნდა ჩვენი აკადემია მხოლოდ თბილისი არ უნდა იყოს ტექნოლოგიების და ინოვაციების ცენტრი. ძალიან ბევრი იდეა არის რეგიონში და ნამდვილად კარგი საქმე კეთება. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები ბრიტანეთის საბჭოს და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტს, ნინო ენოქიძე, ბიტიუს რექტორი და მაია დარჩია ბრიტანეთის საბჭოს ხელოვნების პროგრამის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი.